შეხვდით იმაზე და ეს ძალიან მარტივი იყო შესათახებლად, რომ მომავალი არჩევნები საქართველოში უნდა შედგეს თავისუფალი პოლიტიკური გარემოს პირობებში და ამას რა თქმა უნდა ამერიკის შეერთებული შტატებიდან მიექცევა სათანადო ყურადღება, როგორც ყოველთვის. ვისაუბრეთ იმ დოკუმენტებზე, რომელსაც გუშინ მოეწერა ხელი, რომელიც მნიშვნელოვნად გაზრდის საქართველოს უსაფრთხოებას, გარკვეულწილად სიმბოლური იყო, რომ ამერიკის შეერთებული შტატების დემოკრატიული პარტიის წარმომადგენელი საქართველოს რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელს შეხვდა. ჩვენ ამ თემებზეც ვისაუბრეთ შიდა და საქართველოსში, შეერთებულ შტატებში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე, იმიტომ რომ ორივე ქვეყანაში სერიოზული პროცესებია, არჩევნებია. მე მას ამერიკაში უსურვე დემოკრატებს წარმატებები, მან საქართველოში რესპუბლიკელებს უსურვა წარმატებები.